დღეს დილიდან შეზღუდვებია მუნიციპალური ტრანსპორტის მოძრაობაში, მხოლოდ რამდენიმე ხაზი ფუნქციონირებს. პირველია 2, 4 და 8 ნომერი ავტობუსები, დანარჩენები გაუწმენდა გზების გამო ავტოფარეხში არიან გაჩერებული. ქალაქში მხოლოდ მიკროსამარშრუტო ტაქსები მოძრაობენ. პარალიზებულია ბათუმის საერთაშორისო აეროპორტიც. ბათუმის აეროპორტის მენეჯერის მოადგილე ნოდარ კაკაბაძე პირაცაუბარში მოწოდებული ინფორმაციის თანახმად ადასტურებს, რომ უნდა განხორციელებულიყო სტამბული-ბათუმი, ბათუმი-სტამბულის რეისი, თუმცა იგი ოფიციალურად გაუქმებულია. მისივე ცნობით, სავარაუდოდ უამინდობის გამოფრენები გადაიდება ხვალისთვისაც. სხვა ინფორმაცია აქვთ ცხელი ხაზის ოპერატორებს. აქ აცხადებენ, რომ არ აქვთ დაზუსტებული ინფორმაცია უამინდობისა და დაბალი ხილვადობის გამო შესრულდება თუ არა ფრენა სტამბულის მიმართულებით. გეგმის თანახმად, მგზავრთა რეგისტრაცია 15 საათსა და 45 წუთზე უნდა დაიწყოს. ცხელი ხაზის ოპერატორების თქმით, მათ რეისის ოფიციალურად გადადების შესახებ შეტყობინება არ მიუღიათ. დღეს სტამბული უნდა ქონდეს, მაგრამ ჯერჯერობით ანუ არაფერი არ გაუქმებია. განეგით არის, უნდა შესრულდეს ეს. გაუქმებული არ არის, ასე რომ ამ ინფორმაციას ვორცოლებთ ჩვენაც. თავის გამო უამინდობა და არ ვიცით ამდენად შესრულდება რეისი, მაგრამ გაუქმებული ოფიციალურად არაფერია და ამიტომ სხვა ინფორმაციას ვერ გაგიწერთ.